კიდევ რა იყო იმპრესიონისტების საზრდო, ეს იყო ფოტოგრაფიის შემოსვლაც, ხო? ფოტოგრაფიამ რა გააკეთა? წამის დაფიქსირება კადრებივით და ეს ზუსტად ნახეთ, ეს კადრებია ზუსტად ამ იმპრესიონიზმში და აი ნახეთ ეხა თითქოს ფოტოთი იღებს, რომ რაღაც მონაკვეთია და ის სრულ კომპოზიციას, სადაც სამკუთხედი იქნებოდა, ახლა თქვენ ვეღარ ხედავთ, ხო? და უყურებთ რაღაცა ერთ კონკრეტულ დეტალს და მაგალითად აი ქალს ხელიც კი არა აქვს ბოლომდე დასრულებული და ეს საერთოდ არ უშლის ხელოვანს, ხო? იმას მისი სათქმელის თქვენამდე მოტანაში, რადგან მისთვის მთავარი არის იყოს დამაჯერებელი და გითხრა არ იყოს ყალბი და თუ მანამდე სხვები ვერ ხედავდნენ ამ ფერებს, მათ მოახერხეს და ეს ლივ-ლივა ფერები მთელ სამყაროს დაანახეს და ნუ ფერში საოცარი გარდატეხა მოახდინეს მათ.